ამ ბოლო დროს იეჰოვას მოწმეების ხელმძღვანელობა ხშირად ცვლის თავიანთ რელიგიურ სწავლებებსა და ქცევის წესებს. მოდი შევეხოთ სადღერძელოების თქმის და ჭიქის მიჭახუნების ტრადიციასაც. წლები ჩვენ თავს ვარიდებდით ერთსაც და მეორესაც. ეი, გადამთიელები ხო არა ხართ, ეგრე უთქმელად ასვამთ? ქართული სუფრის ლაზათი სიტყვა პასუხშია. ბეჭი. ჩვენა ღვინოს იმიტომ ავსვამთ, ერთმანეთს გული გაუხსნა. ო, ეგრე. ხელმძღვანელმა საბჭომ ამაზე ბევრი იფიქრა და ილოცა და დაასკვნა, რომ საჭირო აღარ არის წესის დადგენა სადღეგრძელოებსა და ჭიქის მიჭახუნებაზე. რატომ აღიზიანებს და იმედებს უცურებს იეჰოვას მოწმეებს სწავლებების ასე ხშირი ცვლილებები? რატომ ხდებიან იეჰოვას მოწმეები ნაკლებად აქტიურები და რატომ ტოვებენ თავიანთ სექტას? პასუხების მისაღებად გვიყურეთ პირდაპირ ეთერში კვირას 6 ივლისს საქართველოს დროით საღამოს 10 საათზე.